BMW E46-ის პროექტი არ შეწყვეტილა, გრძელდება, ახლა მედიც უბრალოდ გადაღებები და კარგი რაღაცები მოვარგეთ. და ხო, თითქმის ვასრულებთ რა უკვე. ასე რომ დაევრდეთ. მანამდე კი მიმები. ინტროს მუსიკა. დღევანდელი ვიდეოს სპონსორია Elite Mobi. ორიგინალი ტელეფონები ამერიკიდან ყველაზე დაბალ ფასად. Yep, it's back. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით, დაგებრუნდით მომდევნო ვიდეოთი და დიახ, გვეღირსა მიმების შემდეგი ეპიზოდი. ყოველთვის ველოდები რომ დაიპოსტოს ბევრი მიმი და ყოველ ჯერზე ნუ მეუბნებით, როდის დაიდება მიმებიო. დაგროდება, დახვალდება და მე ვიღებთ. ასე რომ ზედმეტი ლაილაის გარეშე ჩემო მიმერებო, ნახოთ რა შემოგთავაზეთ. Let's go, let's get started და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ნოკოფ ბრენდი გააძრეს ჩვენმა გამომწერებმა და გამყიდველი ამტკიცებს, რომ ორიგინალიაო, ადადიასზე. ორიგინალია რასაც, ჩემთვის ორიგინალია, შენური ორიგინალი. აკინატორმა სლენდერ იცნო, აკინატორი დიდი ხანია უკვე სლენდერს ცნობს. რა თქმა უნდა. არხი რამდენი წლისაა, ხალხო 6 წლის გახდა უკვე 2019-ის 12 იანვარს ხო დავდეთ? 20, 21, 22, 23, 24. უიმედე და 6 წლისაა ჩვენი არხი მეღადავებით? 6 წელია YouTube-ზე ვარ. ესა თქმა უნდა თქვენი დამსახურებაა. ძალიან დიდი მადლობა ყველას რომ აქამდე გამოვყევით და ახლა ვართ 128,000 გამომწერზე. წლის ბოლოს იმედი 150-მდე ავალთ, ხო? გამოიწერეთ არხი. მასწავლებელი, ისეთი არაფერი მომხდარა, უბრალოდ ბავშვებმა წაიკავადესო და ბავშვი. ჩემი კლასი იყო მასე. შენ ჩემში მხოლოდ მკერდი მოგწონს, საიდან მოიგონე? რა, არა, ეგრე? არა, ტრაკით მომწონს. ვიცი, ბერმა მომთაგა ამაზე და ჩვენი ლანსელოტა დაიშალა, დიახ. რა იყო ისტორია ახლა სავარაუდოდ ამ დაშლის. ძრავმა ხმა აიგიდა, როგორც მითხრა მიშომ და ამის მერე ნუ ფინანსები ფიზიკურად არ ქონდა რომ ეგძრავი ან შეეკეთებინა ან გაესვაპა. ნუ მართალია ნებისმიერი ლანსერის ის მიდიოდა ძრავი, ნებისმიერი, ანუ შეიძლება კოლტიდანაც წასულიყო, მაგრამ ნახარ ასეზე ადამიანის ფინანსები რო არა აქვს, კიდე ხო ჩვენ ხელში რომ რამე ისეთი გამოჩენოდა, მაგას რა თქმა უნდა, ყველას ვეტყოდით და ვანიშნებდით და რავი, ანუ მაგის გამოსწორებას ვეცდებოდით, მაგრამ ჩვენ ხელში არაფერი არ მოსულია ამის ძრავს და დადიოდა ჩაულებრივად. გაზზე დადიოდა, ბენზინზე ცოტა ბოლავდა, მაგრამ მაინც დადიოდა, არაფერი ზედმეტი ხმა არ ქონდა და ხო რა, სამწუხაროდ ეგრე მოუვიდა. კაი პროექტი იყო, მოგვეწონა ყველას, ბევრი ვიწვალეთ ამ მანქანაზე, მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის. ახლა არის დაშლილებში. და არ მგონია საერთოდ ვინმემ გააცოცხლოს, იმიტომ რომ საქართველოში არც ეგეთი არხი არ გვაქვს და არც ეგეთი ფინანსები არავის არ აქვს, რომ ამაზე ვიღაცა მიწვალოს რა ხან ქართული YouTube-ის ისტორიის ნაწილია. ეგეთი რაღაცები აქ არ ხდება. ძალიან სამწუხაროა, რომ მქონდეს ფინანსები, უკანვე წამოვიღებდი მაგ ჯართიდან და ახლიდან ავაწყობდი, მაგრამ ხო, რა სიზავ ხდება ხოლმე. Respect Lancelot, ყოველთვის გომახსოვრები. მაგთიმ გაჭედა. Silknet my time has come. ის რა აუთეჯი იყო იმენა. ნორმალურად ვერაფერს ვერ უყურე. მე და ჩემი მეუღლე უყურებთ ხოლმე ანიმეებს, Naruto ბოლომდე ვანახე, Demon Slayer-ზე გადავედით და ერთ-ერთ ეპიზოდზე გაჭედა მანდ მაინც მაგთი. როცა მეტრო 55 ხარ და ლოგინი გიყიდეს. ბექა დარწმუნებული ხარ რომ შენ ყავს ყველაზე სწრაფი სმარტი 2587 კმ/სთ და ბალახებში ხარ შეჩეხილი, ბაგი თუ არა, მაშინ ხო, მაგრამ გაბაგული გაქვს თამაში. ეგრე ნებისმიერ შეუძლია იყოს ექს ჩქარე. თუ გაბაგე რა პონტია ძმა. მაგარია მიმები და შაურმა. რა თქმა უნდა, მიმები და ნებისმიერი საჭმელია მაგარი. ჭადრაკი ჭესების რაო ჭადრაკი ჭეშების დაცვას ასწავლის. შაყალობა. სანამ ვიდეოს ყურებას განაგრძობთ, შეგახსენებთ რომ გაიხსნა ქართული YouTube მაფიის სივრცე Fullroom Mafia და გვაქვს უკვე ორი ფილიალი ახლა. ერთი არის ბესერონ ჟღენტის 92-ში, მეორე არის მირიან მეფის 31-ში. ასევე გვაქვს პრომო კოდი, დიახ, თუ ეტყვით რომ Slender-ას გახართ მოსული, ანუ მიხვალ და ეტყვით პრომო კოდ Slender-ა, მიიღებთ 20%-იან ფასდაკლებას ბილიარდებზე და PlayStation-ებზე. ორი სივრცეში არის ეგენი, ბილიარდები, PlayStation-ები და რა თქმა უნდა Mafia. ასე რომ გელოდებით, მოგძანდით, გავერთოთ ერთად და ახლა განაგრძობთ ვიდეოს ყურება. ო, Squid Games-აც უყურეთ. როგორც იქნა, უყურე მეორე Squid Games. და საქართველოს დროშა რო არის, მან დეგეც ვიცი. საქართველოს დროშა სასტავს. საქართველოს დროშა გაიჩნდა Squid Game-ში. Nice. კიდე Nice AI, ხა იგი ტანზე ვარ რა, ანუ არ მინდა გზელმეთ ესენი, ანუ არ მჭირდება AI. მასე ტანზე ვარ ზუსტად. ოპა, პნგ ანიმაციები გაეძრო. როცა მოდიხარ მაღაზიიდან ნერვები მოშილი და უცბად დედამ დარეკა. რა მერე გისმენ? ლიფტში შევდივარ. კარგია. ჩვენი horror let's play. ბოდიში რომ მოგიახლოვდეთ. თქვენი სხვა რა ხართ? SCP-096 თუ ვინც არის შაი გაიგე.
როდინდელი ისა to be continued მიმი. კაი იყო. აღარ მინახავს კარგი ხანი უკვე ეგენი. ნახე რა ფანარტი. Slender გთხოვ Ark Survival Evolved გადაიყე. რა მაქვს თან Ark-ში მე ვერ დაუმუყამე საერთოდ. წადო ერთხელ გადაყება. ამდენს გინდათ მოკლედ. აქ რა ხდება? მამენ ესე უნდა პასუხი. POV iPhone-ი გაქვს. ნუ ყველა ტელეფონიც ხელდება ხალხო, ყველა აბსოლუტურად მაგას ნუ. არ ვამართლებ iPhone-ს და არ ვემხრობი iPhone-ს, მაგრამ მაინც ყველა ტელეფონიც ხელდება. ოპა ირაკლის AI. არ ირაკლა ხა ესე ტანზე ვერ არის. ეს მართლა AI სჭირდება ამას. აქ რა ხდება? Ari bichos. რა მიხდება გრძელი თმა. What? Სრაი რა მუღამია კამა AI-ს აზზე რა ვარინა. აი მაგარი ხარ ძალიან. როგორ იგუძებენ სხვები და როგორ ვიგუძებ მე. მე მგონი დღესდღეობით ყველა ეგრე იგუძებს. კარგი. მეთქი რა ხდება აქ. როგორ გზნობენ ის ტიპები თავს, როცა 90-იან დოშირაკში კვერცხი დაუმატეს. მე მოგონა მარტო მე ვიყავი მასე. ნუ მიტევთ, ნუ განბჯით, მე რა, გემრიელია. გლოს კინდა ხამ გავთხდი ხალხო კინა. Excuse me, I'm fucking out of here right now. Here we go. კაი ხო, დამშვიდი, ხდება ხოლმე რა უშავს. აუ კაი, როდინდელი ვიდეოა ეს, რა გააკეთეთ ამისგან. მე არ შევედი კაფეში, ველოდებოდი რასაკეთე. მე ვიფიქრე ამდენი ხანი ჩუმად ვიყავი. გულში ვინახავდი ამ სიყვარულს. ეხლა ის დრო მოვიდა, რომელ დროც ვიდოდა. ხო, ჩემი ვიდეოა ბროლ დადებული უკაცრავად, მეთქი მართლა დავარეაქტე ეს. ბექამას შემდეგ რაც მიმის ავტორს ასო შეეშალა, არ დაიშვება არც ერთი გრამატიკული შეცდომა. როგორ გადავრიცხო ფული ჭკუიდან ანგარიშზე რაო. მე ვიცი როგორ უნდა გადარიცხო. ჭკუა უნდა გამოიყენო რეიპო შესაბამისი სამსახური. გაყიდო შენი ტვინი და გამოიმუშაო ფული. ხო. ლოგიკურია. ეს მე როცა მიმების ვიდეოში კიდევ ვერ მოხვდი. აჰა, მოხვდი. მე როცა შუა დიალოგის დროს ვცდილობ გავიხსენო საერთოდ რაზე ვლაპარაკობდი. მეთქი მარტო მე ვიყავ იმასე. ნე, შუა გზაში მეც მოვიწდება ხოლმე რას ვამბობ. Who did this? რა ხდება აქ? მე ვერ ხვდები რა ხდება. კარგები ხართ. ეგეთი რაღაცები მომწონს, მაგრამ ადვილად რო წაიშლება ისეთი. ეგ უკვე ვანდალიზმია, ხალხო ვიღაცის რეკლამას ამახინჯებთ. ისე ვიძახეთ თქოს მე არ ვიზავდი ეგეთ რაღაც პატარაობაში. მე გეიმერი ვარ. კონსოლი თუ PC? მობილური. კაია. ბექაის გახსოვს კი ჩვენ ლანსელოტას რო ყიდულობდით. ზუსტად ეს მანქანა იყო, იქ ვიღაცა იფორმებდა, ვიღაცა ყიდულობდა ამ მანქანას. ვის ხელშია ხა? შენ ხელშია ამ იმის ავტორო? გეორგიო, what? რა კაი ჰუდია მეთქი უნდა მეთქო და რა გეორგიო. მომენტი როდესაც შემთხვევით მაგიდის ფეხს მიარტყავ ნეკათიც. დამეთანხმებით და მგონი მშობიარობაზე საშინელი ტკივილი აქვს მაგას. ეს ხმურობთ. მე მგონი ყველაზე ცუდი სამუშაო მე მაქვსა და ხმა არ მოიღო შენ უნდა მუსო. მახინჯი ვარ. ღმერთს არავინ შეუქმნია მახინჯი. უი, მადლობა, მაგრამ შენ რა ჟანდაბამ შექმნა. ძვაკაცების ჩათი არის ეს. მომენტი, როდესაც ექიმმა გითხრა სერიოზული არაფერი გიჭირსო და შენ სანახავად ჯონი დეპი შემოვიდა. ვადაგერხა. ლუი ცოლი არ მოიყვანო. რატომ მამა? შენაირი შვილი გეყოლება. კარგია. ეს 8K Ultra HD მიმებს საიდან აძრობთ, ანუ ვერ ხვდები. რა ხდება აქ? რა პიქსელიზაციაა? Slender BM-ის მანქანა 20-30 წელს. რა გინდა, მშვენიერი მანქანა არის ერთში. 9 წლის მე როცა 2 ჭიქა კოკაკოლა დავლია და ვითომ ვითიშები. ბავშვები კოკაკოლა თუ K-pop-დით ხოლმე რა, კოკაკოლათ და ჩიფსებით. ეზოში. კოცონზე კარტოფილს ვწავდით ხოლმე ჩვენა ესე ჯოხზე ავაცავდით და ვატრიალებდით და ნახევრად კარტოფილს ვჭამდით. ეგეც მაგარი იყო. ექიმი, ყველა სიზმარს აქვს ახსნა. ჩემი სიზმარი. ცხენის წყალი ხიო წყალი ნანინა. ტეხურო ხაჩალია ნანინა. ჭკიმი ცირა თოლი ხვირა ტანო სორსალა. კაია მომწონს. მე პესლენდერად ამპრობელიო რა ვიდეოა ეს? Okay.
Nice. Nice editi. მეტი ესეთი editi გამოვშვით, მაგრამ copyright მუსიკების გარეშე. აქ რა ხდება, ჩემი კაი. აი გადართვა ძმაო. Reverse ხო? What is რა იყო ძმა? ამაში ვერ დაგეთახმები. აი აუდის რა უნდა. აქ აუდის რა უნდა. What the hell გული გამიშკდა ეს რა არის მეთქი, ანუ ბურგერს ჭამ და თან თემუს განხილვას უყურებ, ხო ბაზარი არა, მაგრამ ეს ბურგერი რაღაცა ცუდად გამოიყურება ახლოდან. ეს რაღა არის? არა, დაწვით. ცეცხლი დაწვით ეს რა არის? კიდე აი. What? ახლანდელი ბავშვები ვერ მიხვდებიან ამას, აუ ბაზარი არა. მაგრამ იყო არ დაივერა ეს ჩამოკიდებულ საბნებში გავლა. თავი მინდა სხვა სამყაროში გიგვენა. ასწორებს. კიდე ეს რას ვაკეთებდი? ავიღებდი გადასაფარებლებს 4 სკამს. გადავაფარებდი მაგ გადასაფარებლებს მაგ 4 სკამს, ისე რომ შიგნით შევსულიყავი და ვიჯექი მიხაროდა. სად იყო მაშინ კომპიუტერი? პეპსის ბანკენდ კოკოლა დაუსხეს. ანუ გასაგებია რომელი უკეთესი. ეხლა ნელა გააჩერე კარგი. მართლა რატო არიან ეს დამწყებები? ნუ ხო, მოხურჭის პედალი უნდა შეიგრძნო ჯერ. პირველად ალბათ ყველა ესე ვამოხურჭებთ. Answer. Hannah? Merry Christmas, Maddie. What's up? Mega uçite. Sağolma, imena ეხმარები. როცა ანიმეს მარტო უყურებ და როცა და ჩემი შევადის. საჭიმასია. ისე გადამიღე ფოტო რომ მირთას ვიდაკარგა. სამკუთხედ, ვერი კავაი. აუ ეს სონიკი არა მაქნა ნახე არ მინდა არც ტრეილერს ყურება. პიოვი როცა დედა გაბანავებს. კიდევ ერთი ჯემალას ძმაო, თემუდან იყიდება, ეს უჩველი გამოვწარ. როჯიგარია, პიმპ ჯემალა. რა მაგარი ტიპები არიან. ეს უნდა მენახა. ნიაფ თუ ნიაე თუ რა არის ეს? ნიაე? ნიაფს გავს. მაგარი კაცია მახარაშვილი. Poppy Playtime chapter 4827 დედამიწის ცენტრში. კი ისეს უდაბლა ჩავდივართ, ხო? I am Georgian the best team reply და ბაზარი არაო PSG. უეჭველი ხუჩა მიჩარიჩა. მხოლოდ ნამდვილი კლასელი იზამს ამას, დიახ. როცა მანქანა არ ყავს და გითხრა ფეხით გავისეინოთო. მანქანამ დამოკიდებულება ის ორ ნაბიჯს არ ვდგავ მანქანის გარეშე. როცა ოჯახში ძაღლი უფრო უყვართ ვიდრე შენ, საწვალი ბავშვი. POV 1x8090 და AI-მ გააკეთა, ამაიცა? ჩემი კაი. სახურავზე უნდა გეყენოს. ხო და სასტავ გავედით ბოლოში. დიდი მადლობა ვინც დაპოსტეთ, მასე განაგრძეთ. აღწერაში არის ჩვენი Facebook გვერდის ლინკი, გაწევრიანდით. დაპოსტეთ თქვენი მიმები, ორიგინალური მიმები, ნორმალური მიმები და სასურველიერი ქართული თემატიკის. ჩვენ კიდევ არ რეაქტებთ თუ დადასტურდა. ასე დაამგორეთ, დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწვეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ და აკომენტარეთ, დისლაიკი დატოვეთ, მე გენახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და